მინდა გასწავლო შელოცვა, რომელიც დახმარებითაც ყველა შენი თვე ბედნიერად და წარმატებულად დაიწყება. ამისათვის საჭიროა კომენტარებში დამიწერო ვიღებ მადლიერებით, რათა ენერგიის გაცვლა მოხდეს. ეს შელოცვა უნდა გაიმეოროთ ნებისმიერი თვის დასაწყისში ერთი კვირის განმავლობაში დილა საღამოს, რათა თქვენი ყველა თვე თვის დასაწყისიდან ყველა თვე ბედნიერი და წარმატებული, ბარაქიანი და იღბლიანი იყოს. შელოცვა მდგომარეობს ესე. ახალო თვეო, სუფთა ფურცელო. გადამიშალე გზა ბედნიერებისა და ბარაქის. ყველა დაბრკოლება დაიშალოს, როგორც ბოლი ქარში. ჩემი დღეები სავსე იყოს მშვიდობით, სიყვარულითა და სიმდიდრით. მე ვიწყებ ახალ ეტაპს ძლიერად, დაცულად და კურთხეულად. რაც მოვა ამ თვეში, ჩემს სასიკეთოდ მოვიდეს. ამინ. ლოცვა გაიმეორეთ ყველა დილა საღამოს, ყველა თვის დასაწყისში ერთი კვირის განმავლობაში და შეგიძლიათ ისე უბრალო დღეებშიც გაიმეოროთ. და აი ასე იყოს. ამინ..